ეს არის დილის არხი რადიო იმედზე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად დილამშვიდობისა მოგესალმებით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით სტუმართან ერთად წარმოგიდგენ ჩვენ სტუმარს ნიკა გარსენიშვილს ციფრული კრეატიული სააგენტო მავერიკის უფროს კოპირაიტერს და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე თუ რა არის კოპირაითინგი და სიტყვა როგორც ამბის თხრობის მთავარი ინსტრუმენტი. დილამშვიდობისა პირველ რიგში და დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. გამარჯობა, მივესალმებით თქვენს მსმენელს, მაყურებელს და მადლობა მოპატიჟებისთვის. ნიკა, მოდი დავიწყოთ თქვენ შესახებ საუბრით, იმიტომ რომ გაქვთ ძალიან საინტერესო ბიოგრაფია. სანამ გააკეთებდით იმას, რასაც ახლა აკეთებთ, ძალიან საინტერესო გზა გაიარეთ. ამ კითხვას ველოდი გულწრფელად, მაგრამ მოკლედ ვიტყვი. ყოველ შემთხვევაში, აი რაღაცნაირად მოტივაცია რომ იყოს ადამიანებისთვის, რომ ალერიდებოდეთ თამამი გადაწყვეტილების მიღების ცხოვრებაში. ვეცდებით მაქსიმალურად მოკლედ თქვა, რა ვიცი, რაც რამდენიმე პროფესია გამოიცვალე. ვმუშაობდი ბანკში, მღეროდი და უკრავდი რესტორანში. და რაღაცა ესეთი გამოცდილების შემდეგ რაღაც ჯიუტად გადავწყვიტე, რომ კოპირაითერი გამხდარიყავი. და რაც ორწლიანი ცდელობის და რაც მოლოდინის შედეგად მე გამომივიდა და იმის მე უკვე 4 წელი გავიდა და ანუ ბროდ გამოვიყენებ მაშინ ამ შესაძლებლობას და იმ ადამიანებს ვისაც რაღაც არ ვიცი ეჭვიეპარებათ გადაწყვეტილების მიღება უჭირთ და რაღაც გულის ხმას არ მისდევენ რა ვიცი ეტყვი რომ სხვანაირად არ იცლება არაფერი თუ უბრალოდ რაღაცა ესეთი გადაწყვეტილება არ მიიღე და ჩემ ცხოვრებაში ალბათ საუკეთესო გადაწყვეტილება იყო ის როცა ბანკიდან წამოვედი. ნუ ყველაზე რთულად მისაღები გადაწყვეტილებები, როგორც ყოველთვის ამართლებს ხოლმე. ნიკა, და აი პირველი ნაბიჯები კი არა, უკვე ესე წარმატებული პროექტები არ მიყვარს ახლა ეს სიტყვა წარმატებული, მაგრამ შეგვიძლია თამამად თქვა, იყო რამდენიმე წარმატებული პროექტები, რომელმაც თქვენ ადგილი დაგიმკვიდრათ აი ამ ახალ რეალობაში. იცით რა, ესე რაღაც ფანტასტიკური რაღაც ძალიან დიდი გამოხმაურება საერთაშორისო დონეზე თუნდაც რაღაც ესეთი პროექტები შეიძლება მე ესეთი შეფასება არ გავუკეთო უბრალოდ თავიდან ალბათ ის იყო რომ რასაც ვაკეთებდი ვაკეთებდი არც თუ ისე ცუდად და რაღაც პერიოდი ალბათ გულწრფელად რო თქვა მე მაინც ისე ვფიქრობ გადახევას გავაკეთებ რაც კოპირაიტინგში არის ორი ტიპის ხალხი მიდის რა ერთი არის რაღაც ლიტერატურიდან კოპირაიტინგში წასული ტიპები რომელსაც მე რა ვიცი პირობითად ვერ შემდგარან დაპაუზებულ მწერლებს ვეძახი მათ შორის საკუთარ თავსაც მოვიაზრებ და მეორე არის რაც პირდაპირ მარკეტინგიდან წასული ადამიანები და მე როგორც რაღაც ლიტერატურის მოყვარული ადამიანი ვინც ზოგადად წერდი მხატვრულ ტექსტებს იქამდე ძალიან გამიჭირდა და საკმაოდ ისეთი ხშირია შემთხვევები როცა ადამიანებს რომლებიც თუნდაც კარგ ლექსებს წერენ ან კარგ რაღაც ჩანახატებს ფიქრობენ რომ კარგად გამოუვათ თქვათ აი რაღაც გასარეკლამო ტექსტის დაწერა და არ გამოსდის არ გამოსდით და მეც მქონდა ეგეთი გამოცდილება რაღაც პერიოდი გრძნობდი რომ რაღაც ჩემ ენას სხვაგან მივყავდი და ეს არ იყო საჭირო კონკრეტულად იმ საქმისთვის რაც მქონდა მე დავალებული და ნუ გამოცდილება ბუნებრივი ამასაც აბალანსებს თუმცა თავიდან ეგ იყო რა მაგის თქმა მინდოდა რომ რაღაც საქმეს უბრალოდ კარგად ვაკეთებდი და ჩემი ადგილი ვთქვათ შევინარჩუნე და მე გამოცდილებამ ისე მოიტანა რომ რაღაცეები კარგი პროექტები იყო არ ვიცი მე ხა არ მინდა კონკრეტული კომპანიების და რაღაცის და კამპანიების დასახელება არ ვიცი რამდენად სწორი იქნება ჩემი მხრიდანაც რეკლამაში არ ჩამეთვალოს თუმცა ბუნებრივია რომ რაღაც პროექტები რომლითაც რაღაცა გულის სიღრმეში მაინც ვამაყობ არსებობს ჩემს ხოლმე და უფრო მეტი საინტერესო პროექტი იქნება საამაყო პროექტები. ნიკა, მოდი, აი რაღაცნაირად ჩვენს მენელებს ჩვენ ფორმატის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა. მივაწოდოთ ინფორმაცია, რა არის კოპირაიტინგი, იმიტომ როგორც ამბობთ, ესე შემოიჭრება ხოლმე, ხო, ტალღასავის საზოგადოებაში რაღაც გადაგვივლის ხოლმე, და სინამდვილეში რაღაცა სიღრმისეულად ძალიან გვიჭირს ხოლმე, ხო, გარკვევა, რასთან გვაქვს საქმე. აჰა. კოპირაიტინგი პირველ რიგში არის კომუნიკაციის ფორმა, წერილობითი კომუნიკაციის ფორმა, რომლის მიზანია რაღაცა რომ გაყიდოს, რა, ესე უხეშად რო ვთქვათ. ნუ არსებობს რაღაცა, მე თვითონ ამაზე რაღაც ხუმრობ ხოლმე, რომ არის რაღაც ისეთი განმარტებაც, რაღაც უფრო აკადემიური, რომ რაღაცა კონკრეტული მარკეტინგული თუ ბიზნეს ამოსანის მისაღწევად ტექსტების, სარეკლამო ტექსტების წერას კოპირაიტინგი ჰქვია ჩვენს ბავშვობაში,
შავადრო იყო ხოლმე გაბოლდებული წიგნებში რაღაც ეგეთი განმარტება. თუმცა ანუ უფრო ისე რო ვთქვათ, მარტივ ენაზე კოპირაიტინგი არის სარეკლამო ტექსტების წერის ხელოვნება, რომელიც ყიდის და ანუ აუცილებლად ეგ უნდა ახსოვდეს ყველა კოპირაიტერს, რაღაც როგორი ამაღლებული წარმოდგენაც არ უნდა ჰქონდეს საკუთარ საქმეზე, რომ პირველ რიგში მათმა ტექსტმა რაღაც პროდუქტი ან სერვისი უნდა გაყიდოს, და თუ არ ყიდის, მაშინ ეს არ არის კოპირაიტინგი და შეიძლება მხატვრულ ლიტერატურაში. თქვენ ახსენეთ ლიტერატურად, მე გამახსენდა მურაკამი, რომელსაც აქვს გამოცემული ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ავტორი არის, რომელსაც თავისი ცნობილი წიგნების გარდა გამოცემული აქვს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო კრებული, სადაც აი ზუსტად აი ამ ტექსტების ნაკლები არის და საუკეთესო სტატიების მის მიერ, და ძალიან საინტერესო არის. ხო, ანუ ყოველ შემთხვევაში ვიცი ეგ წიგნი ჯერჯერობით ვერ მივედი მაგ წიგნამდე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ლიტერატურასთან და სიტყვასთან საერთო რო აქ აი ამ ყველაფერს, ეს ფაქტია, მაგრამ არსებობს ზღარი და პროფესიული საზღვრები, რომელიც ძალიან დიდ განსხვავებას აკეთებს, იმიტომ რომ ის რაც როგორც მე სმის და თუ სწორი ვარ და უფრო მეტად რომ მივაწოდოთ ჩვენ მსმენელებს ამის შესახებ ინფორმაცია, ის რაც ის სიტყვა ან ფორმა რომელიც მისაღებია ლიტერატურისთვის და შეიძლება გენიალურიც არის, შეიძლება არ იყოს აი ამ შემთხვევაში. აჰა. კი. ისეთი ეფექტური. მესმის რასაც მეკითხებით, ანუ სწორედ რაღაც აი ამ რაღაც უხილავმა თუ ხილულმა კავშირმა თქვათ მხატვრულ ტექსტსა და სარეკლამო ტექსტ შორის განაპირობა ის, რომ დღეს აი რაღაც ამბის მოყოლა, რასაც სტორიტელინგს ვეძახით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და რაღაცა მოთხოვნადი ნებისმიერ თუნდაც ციფრულ კომუნიკაციაში. ყველა ითხოვს, რომ ეს სტორიტელინგი მინდა, სტორიტელინგი მინდა რაღაც, და ეს რეალობა სწორედ მაგიტომ დადგა, რომ რაღაც კავშირი ბუნებრივი არის. Ну, პირველ რიგში ის არის, რომ სარეკლამო ტექსტმა შეიძლება მხოლოდ ინფორმაცია მომაწოდოს მშრალი, და შეიძლება ინფორმაციაც მომაწოდოს და რაღაც ემოციაც დამიტოვოს. ემოციის დატოვება და ტექსტიდან ემოციის მიღება ბუნებრივია, რომ მხატვრულ ლიტერატურაში ყველაზე კარგად გამოსდის ადამიანს, და ამიტომ რაღაცა ბუნებრივია, რაღაც ზღვარი უნდა იყოს. მე ისე ვიტყოდი, რომ ალბათ რაღაცა დაშვება, რაღაც დათქმა უნდა იყოს რა შენსა და მკითხველს შორის, რომ თუნდაც შეიძლება აბსოლუტურად მხატვრული ტექსტი დაწეროს რეკლამისთვის, თუმცა ის რაღაცა პორტალი, ასე ვთქვათ, რაღაც გარდამავალი რაღაცა სივრცე, საიდანაც უკვე შენ მხატვრული ტექსტების წერის უფლებას, ასე ვთქვათ, მორალურად აიღებ შენ მკითხველისგან სარეკლამო სფეროში, ეგ რაღაცნაირად უნდა შეთანხმებადი იყოს, და შემდეგ ყველაფერი შესაძლებელია, თუ ვთქვათ, კონტექსტი გასაგებია. ძალიან საინტერესო ლექცია ჰქონდა ნიკას, რომლის ნახვის შესაძლებლობა გაქვთ სოციალურ მედიაში, და ორი მომენტი დამამახსოვრდა და არ შემიძლია რომ არ გკითხოთ. აი ესე სიტყვების შერჩევის ხელოვნებას რო დაუბრუნდეთ, სიტყვა მოგზაურობასთან დაკავშირებით, აი იგივე რაღაცნაირად არ ურჩევდით, არ უწევდით ხო რეკომენდაციას, რომ ეს სიტყვა გამოიყენონ ხშირად, იმიტომ რაღაცა სიტყვები ხდება ხოლმე, რომ კლიშე სკანერი ეგრე რქო ერთ სლაიდს ხო. აა იცით რა, ხო, უბრალოდ იმდენად ინტენსიური და ხშირი გახდა კომუნიკაცია, განსაკუთრებით ციფრული, ანუ სოციალურ მედიაში რაღაც, და ზოგადად ინფორმაციის ნაკადი მხელა რაღაც სტორი კომუნიკაცია და რაღაც კარგი ტექსტები და კარგი კომუნიკაცია ძალიან იშვიათია რა, იმიტომ რომ აი რაღაცა აჩქარებული დროის და რაღაცა აი მოთხოვნილების გამო, რომელიც ბიზნესიდან მოდის და შეიძლება ბუნებრივიც იყოს, რომ ეს მოდის. ამიტომ, ну, მე მქონდა ხო იქ რაც არსებობს, რომ უკვე რაღაცა ისეთი სტანდარტული სიტყვა შეთანხმებები, რა ვიცი, რა მეტი ვიდრე რაღაცა, ანუ აღარ მუშაობს. რომელიღაც ბანკს ქონდა მახსოვს, აი სუპირველად ეგ გამიჩნდა, ჯერ კიდე ბანკში მუშაობდი და ერთ-ერთ ბანკს ქონდა შენზე მორგებული საპროცენტო განაკვეთი, და მაშინ გამიჩნდა ეკითხვა, რომ ანუ საპროცენტო განაკვეთი რა, რაც დაბალია, მით უკეთესი, რას ქვია ჩემზე მორგებული, რა უბედურება ეგანც და მქონდა. ჩემზე მორგებული მეტი ვიდრე რაღაც გემოების სამყაროში მოგზაურობა. Ну, იდეაში ეს განცდა შიგნიდან, ანუ ეს შინაგანი განცდა, რომელიც ნუ უნდა კონდეს ალბათ ადამიანს, ვინც ამას წერს, თუმცა შეიძლება ადამიანს ეს განცდა კონდეს და თქვა დამკვეთმა დაიჟინოს და ეგ ტექსტი მოგთხოვოსო დაწერო, და ამიტომ მესმის იმ ადამიანებს, ვისაც ხანდახან უწევთ რაღაც ისეთ ტექსტების წერა, რომელიც ბოლომდე არ მოსწონთ. ანუ დამკვეთის აზრი რა თქმა უნდა წამყვანი არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნუ ეგეთ ურთიერთობებს როგორც წესი უნდა ერიდო, თუმცა
პერიოდულად გიწევს. ნიკა, აი რა კითხვა მაქვს, ჩვენ საუბრობდით აი ამ ამბის მოყოლაზე, ხო? აი ამბის თხრობის ხელოვნებაზე, რომელიც ახლა გახდა ძალიან პოპულარული, ყველა სივრცეში თქვენ აღნიშნეთ კიდევაც, ხო? სხვადასხვა ფორმით, იგივე ჟურნალისტები ჩვენს გაკეთებულ რეპორტაჟებში, სტატიებში ვცდილობთ, რომ ამბავი მოუყვეთ, ხო? რაღაცა წამოვიდა წინა პლანზე. Tu ce navighebt ai copywritings da tu ce navighebt ai give sa reklamos business sa reklamos akme ak kho gvak shesghutuli dro sitqobis shesghutuli raodenoba kho anu ramdenat ai sad gadis is mtavari khazi da rogor sheileba ro vtkat sheni satkmeli sauketesot gamokhato da sauketesot ai is ragasnairat gamoiqeno es dro da sipce amisatvis nitsit ra შეზღუდულ დროზე ნუ გეთანხმებით ბუნებრივია, თუმცა მე ვფიქრობ რომ ნუ ხატრულ ტექსტში შეიძლება რაღაც თავისუფლება გქონდეს, მაგრამ თუ კარგად წერ შეიძლება დიდი ტექსტი ვინმე გაპატიოს, მაგრამ მაინც ტექსტი ყოველთვის ჯობია შემჭიდროვებული იყოს. ამბის მოყოლის მთავარი პრობლემა ალბათ ჩვენ სფეროში არის, რომ ამბავი არ არსებობს. ან ნახეთ ბიზნესები და კომპანიები, ნუ არ ბუნებრივია, რაც დიდი ნაწილი შეიძლება ამას აკმაყოფილებდეს, თუმცა საკმაოდ დიდი ნაწილი ბიზნესების რაღაცა კონკრეტულ ამბავზე ესე არ არის, რომ კითხო თქვა, რაც ჩვენ რაღაც ჩვენ ბრიფს ვავსებინებთ დამკვეთს. ანუ არის შემთხვევები, როცა თქვა რაღაც მისიაზე რაღაცა კომპანიის ხედვა, ანუ ერთი შეხედვით შეიძლება ცოტა სადღეგრძელოს ავიჟღერდეს, მაგრამ თუ ამაზე ნაფიქრი არ გაქვს, მაგრამ არ გამოდის კომუნიკაცია. ეს ამბავიც არ გამოა, შენ თუ არ მოიფიქრე მერე, არ საიდან ვერ მოიფიქრებ ამბავს და ამიტომ უფრო აი ის არის, რომ რაღაც პატარა ხელმოსაჭიდიც რო იყოს, რაღაც შინაარსი უკვე უშუალოდ კომპანიაში, ბიზნესში. შემდეგ იოლია რაღაც ამბავს მოიფიქრე, მაგრამ როცა ეგეც არ გაქვს, მე ძალიან რთულია. აი ჩემთვის თავარი გამოწვევა ეგ არის, რომ კომპანიებს ხშირად თუნდაც კამპანია უნდათ, მაგრამ არიციან კონკრეტულად რაზე უნდათ. ეს არ არის თქვა კონკრეტული პრობლემის მოსაგვარებლად. არის თქვა კომუნიკაცია კომუნიკაციისთვის, რასაც უყურებ და ბუნებრივია ეგრე გაკეთებული საქმე, ანუ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში არ არის მისაღებ. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ რაღაცები პერიოდულად ალბათ უწევს ადამიანს და ყოველება კომპრომისია, ვაკეთებთ იმას ხან და ხან, რაც იმიტომ რომ გავაკეთოთ ის, რაც გვინდა. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში ახლა რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერს. ეს არის სტილის არხი რადიო იმედზე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. რადიო იმედზე რეკლამის დროა. Grand Outlet-ი გაიხსნა. Grand Outlet-ი ორიგინალი ბრენდების ქალისა და მამაკაცის ტანსაცმლის, ფეხსაცმლისა და აქსესუარების კოლექციებს აერთიანებს და მომხმარებლებს განსაკუთრებულ ფასადს თავაზობს. მაღაზიები ყოველდღე 10-დან 22 საათამდე ელია მომხმარებლებს შემდეგ მისამართებზე. მარკეტინგი: ხონინგის თბილისის ზღვის პლაზა, ჯუმბერ ლეჟავას ქუჩა ნომერი 22. გუდანი: ხიზანიშვილის გამზირი ნომერი 9. პეტროსადგურ ახმეტელის მიმდებარე ტერიტორია. Krakovet.com-ze IGT leaderboard-i დაიწყო. ითამაშე IGT-ის ლოტები. მოხდი leaderboard-ში და მოიგე წილი 500,000 ლარიდან. Krakovet.com. გაერთე უსასრულოდ. Ну შეუშინდებით ვირუსებს და მიკრობებს. მიიღეთ ინფლუნატი. მაინც რა შეიცავს ინფლუნატი? ინფლუნატი შეიცავს დროში გამოცდილ ბუნებრივ კომპონენტებს ცინკთან და C ვიტამინთან ერთად. რეკომენდებულია როგორც დამხმარე საშუალება, გაციების და ხშირი ავადობის გამო დაქვეითებული იმუნიტეტისთვის. ორგანიზმის გადაღლის დროს, ანტიბიოტიკოთერაპიის შემდგომ პერიოდში, იმუნიტეტის გასაძლიერებლად. ძლიერი იმუნიტეტის საიდუმლო ინფლუნატის ერთ ჩუშხუნა ტაბლეტშია, რომელიც დღეში მხოლოდ ერთხელ მიიღება. კრისტალბეთზე ყველაზე მაღალი welcome ბონუსი გელოდება. დარეგისტრირდი, გაიარე ვერიფიკაცია, შეასრულე მარტივი პირობა და მიიღე საჩუქრად 1000 ფრისპინი. ისია მონე მოგები, წინ კიდევ მრავალი საჩუქარია. კრისტალბეთი, გუდამ ნომერი პირველი. ემბავუთში ფასდაკლებები გრძელდება. ისარგებლეთ 20%-იანი ფასდაკლებით რბილი ავეჯის სრულ კოლექციაზე და განაახლეთ ავეჯი ჩვენთან. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 032-2-400-001. ლიდერბეთზე მონეტების დაგროვება დაიწყო. 13-დან 23 იანვრამდე ჩაერთე აქციაში. ითამაშე ბოლტი, სლოტები, სპინ თამაშები და მიიღე გარანტირებული პრიზები ყოველდღე. დაატრიალე ყოველი დაგროვებული მონეტა და დაელოდე ბრინჯაოს, ვერცხლის ან ოქროს ჯეკპოტს. ლიდერბეთი, გართობა ყველა გემოვნებისთვის. 233-159. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. Г
გაიგე თვინ გირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. ეს არის სტილის არხი. რადიო იმედზე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და კიდევ ერთხელ წარმოგიდგენ ჩვენ სტუმარს ნიკა გარსენიშვილს, ციფრული კრეატიულის აგენტო მავერიკის უფროს კოპირაითერს და ჩვენ საუბრობთ სიტყვაზე, როგორც ამბისტრობის მთავარ ინსტრუმენტზე და გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრეთ თუ რა არის კოპირაითინგი, მაგრამ საინტერესოა ნიკა, სად არის დღეს საქართველო, რა ხდება აი ამ მიმართულებით? კარგად მივდივართ, ანუ შემიძლია ასე თქვა, ამ კითხვის ალბათ რაღაცა ექსპერტულ პასუხს ისეც ვერ გაგცემ, თუმცა ნუ შეგვიძლია რაღაც ის, რაც ხელის გულზე ჩანს, ანუ საკომუნიკაციო სააგენტოები საკმაოდ ბევრი რაოდენობის არის, რაოდენობა ამ შემთხვევაში შეიძლება არ იყოს მნიშვნელოვანი, აი ესე წამყვანი სააგენტოები, რომლებიც ჩანან, რომლებიც ბიზნესებისგან იღებენ დობას და რაღაც საკმაოდ დიდ ბიუჯეტებს ხარჯავენ, ეგეთი სააგენტოებიც არსებობს და რაღაც საერთაშორისო დაფასებაც იგივე კანის ლომებზე, მე არ ჩამოთვლი ბუნებრივია სააგენტოებს არ დავასახელებ. არის დაახლოებით ალბათ 10-15 სააგენტო დღეს, რომელიც საკმაოდ ნორმალურად კარგად აკეთებს თავის საქმეს და ნუ ადგილობრივ დონეზეც და საერთაშორისო დონეზეც რაღაცა კონკურსებშიც იმარჯვებენ, რაღაც ჩვენც გვაქვს რაღაცა შორტლისტი ერთი Mavericks-თან, ჩვენ რაღაც აუცილებლად გვინდა რომ რაღაცა საერთაშორისო რაღაც ჯილდო წავიღოთ, რამდენიმე ადგილობრივი ჯილდო კი გვაქვს რაღაც პრინტ კონკურსებში. რეალურად შემიძლია თქვა, რომ ხო, ანუ ის რაღაც დავიწუნოთ სიტუაცია, ეგეთი რაღაც წუწუნის ის არის. უბრალოდ ერთი ის არის, რომ ზოგადი ეკონომიკური მდგომარეობა ქვეყნის განსაკუთრებით ამ პანდემიის პერიოდში აისახება ბიზნესეც, რომელიც ისედაც არ იყო მოხარული, თქვათ, რეკლამაში დიდი თანხების გადასახდელად და ახლა კიდე უფრო შემოიჭირეს, ასე თქვათ, კამრები შეიძლება. მაგრამ მგონია, რომ რაღაცა დრო თავისთავად ამ დობას გააჩენს და არ ვფიქრობ, რომ გინდა თუ არა აუცილებელია რაღაც მასშტაბური კამპანიების წარმოება, თუმცა რეკლამის და კომუნიკაციის მნიშვნელობა, რომ გაიაზრონ ბიზნესებმა, ამას რაღაც დრო უფრო მეტად გაიაზრონ. 10-15 სააგენტო აი ამ გადასახედიდან ძალიან, აი საქართველოს ძალიან პატარა ისეთი, ხო, აი ბაზარისთვის არ არის მცირე რაოდენობა, ხო? სრულფასოვნად რა შეიძლება ფუნქციონირება და მუშაობა და 10-15 მე ვთქვი, ეს რაც მე ვიცი და რაზეც ხო? ხო, ანუ ისეთი, ხო, თორე უფრო მეტია გაცილებით წარმომიდგენი, ხო, ანუ მეტნაკლებად მათგან ბუნებრივია რაღაცა 5-6 შეიძლება იყოს რაღაც ტოპ სააგენტო, რაღაც ნაწილი რაღაც საშუალო დონის. იცით რა, აქვს საქმე რეალურად და ამ 10-15 სააგენტოს უკან კიდევ ალბათ ერთი 20-30 დგას, რომელიც საერთოდ არ ჩანს და რაღაც რაღაც სხვანაირი რაღაც დამკვეთები ყავთან კონკრეტულ შეიძლება ერთ პროექტზე არიან მიმაგრებული. რეალურად საქმე აქვს სააგენტოებს, ჩვენ ხეთ მე შემიძლია უშუალოდ ჩემი კომპანიის Mavericks მაგალითზე ვთქვა, ნუ საკმაოდ დიდი რაოდენობის კლიენტებს ვემსახურებით, ჩვენ თვითონაც 45-ნი გავხდით, ეხ გავიზარდეთ, თან განსაკუთრებით ამ პანდემიის პერიოდში რაღაცა ხუმრობთ კიდეც შიგნით, რომ რაღაცა არ გჯერა ხოლმე, რომ ამდენი საქმე გვაქვს და ამდენი დამკვეთი ესეთ კრიზისულ სიტუაციაში, თუმცა არის საქმე და რა ვიცი, მიხარია. საერთო ჯაჭში თუ შევხედავთ, ეს არის ყველა სფეროსთვის ძალიან კარგი. კი, ანუ რეალურად პატარა ბიზნესებიც, სტარტაპებიც, ხე ჩვენთან ხო ეს რამდენიმე წელი სტარტაპ ბუმია, ხო, რაღაცა ეს ადამიანებიც, ანუ აბსოლუტურად ყველას უნდა, რომ პირობითად რაღაც Facebook page-ი კონდეს და სოციალურ მედიაში რაღაცა კომუნიკაცია კონდეს. ანუ ამის აუცილებლობა ყველამ გაანალიზა, მიუხედავად კომპანიის მასშტაბისა. და ხო არ და გამოწია ამან წინა პლანზე აი თქვენი გადასახედიდან ტრადიციული მედიის ან როლი, ან იგივე ის ინსტრუმენტები, ხო, კომუნიკაციის, რომელიც აქამდე არსებობდა და ესეთი რაღაცა კლასიკური ხერხები და მიდგომები შეცვალა. სოციალური მედიის აი ასეთმა დიდმა შემოჭრა. კი, კი, ბუნებრივია. და დამკვეთის მოთხოვნებიც ალბათ. აჰა, ბუნებრივია. კი, ახ მაგალითად რაღაც წლების წინ რაღაც ყველაზე მაგარი ფორმატი და მედიუმი კომუნიკაციის იყო სატელევიზიო რეკლამა, რომელიც ზვირიღირდა, ახლა ზვირიღირს, თუმცა ახლა
ძალიან იშვიათად, ალბათ რაღაც რამდენიმე დიდი კომპანიის გარდა, არავის არ აქვს სურვილი, რომ სატელევიზიო რეკლამაში დახარჯოს ეგ თანხა და თითქმის, ან მე პირადად სატელევიზიო არა ერთი მახსენდება დანარჩენი კამპანიები, რაზეც მიმშავია, არც დამკვეთის მხრიდან ყოფილა ამის სურვილი და არც ჩვენ შეგვითავაზებია. ან თუ არსებობს რაღაცა კვლევა, ნიკა თუ შეგვიძლია ამაზე ვიმსჯელოთ, რომ თქვა ეფექტიანობიდან გამომდინარე, რომელ სივრცეში უკეთესი არის, თუ ესეს თემატური თემებისგან. ასევე ხა მე ისმის, რომ ესე ცალსახად რთულია ამაზე საუბარი. არსებობს ეგეთი კვლევები, სხვა შეს რამდენიმე თვის წინ, 1-2 თვის წინ დაიდო ალბათ ერთ-ერთ ჯგუფში. მე ხარ მინდა ციფრები შემეშალოს. ხო, არა, არ გვინდა, მაგრამ იგნებები ძირი ხო, ძირითად მიგნებები ეგ არის, რომ ნუ რეალურად ეს ტრადიციული მედია ხო არ არის ესეთი პოპულარული, რეალურად სოციალურ ქსელში, ინტერნეტში, Facebook-ზე, Instagram-ზე ხდება კომუნიკაციის დიდი ნაწილი და ნუ ბოლო პერიოდში ეს TikTok-ის პლატფორმა არის ძალიან რაღაც წინ წამოწეული. რაც ნუ მოცემულობა ვერ ვიტყვი რომ ჩემს საყვარელი პლატფორმაა TikTok-ი, მაგრამ ძალიან იზრდება TikTok-ის როლი კომუნიკაციაში ზოგადად და საკმაოდ ეხა სოლიდური კომპანიები, რომელთან ჩვენც გვყავს რამდენიმე, ისინიც კი რომლებიც ძალიან ისეთი თავდაჭერილები იყვნენ, უკვე ამბობენ რომ რაც შეიძლება TikTok-ის გვერდი დაჭირდეთ და ესე გვინ არიან დღეს კოპირაითერები, თქვენ თქვით ძალიან კარგად გადაცემის პირველ ნაწილში, რომ ორი ჯგუფი შეგვიძლია ხო თქვათ, აი ლიტერატურით დაინტერესებულები და მეორე მარკეტოლოგები. ხო, მარკეტინგი და კოპირაითერები ვინ არიან? ან ზოგადად ამბის მომყოლი ხალხია, მაგრამ ნუ ამბავს ყველანი უყვებით. კოპირაითერები, აი ერთი ათო მეტაფორა მახსენდება, ხა ისეთი ერთ-ერთი ამერიკელი წერალია, რომელიც ზოგადად წერის ტექნიკებზე აქვს კარგი წიგნი, ჯონ ტრუბია ესეთი, და ის ადარებს ათლეტებს და მომწონს ეს შედარება, იმიტომ რომ ყოველდღიურად იმდენი დრო უნდა დახარჯოს კოპირაითერმა საკუთარ თავზე მუშაობაში, როგორც ათლეტი ხარჯავს რაღაც და პირობითად რო ავიღოთ რაღაც ტოპ ათლეტები, რაღაცა ჯორდანი, მესი, რონალდო, ან რაღაც ვინმე მსკო ფედერერი, მე რონალდოს გარდა ყველა ძალიან მიყვარს. ანუ ეს ხალხი რას აკეთებს ხო? შეხედავ რაღაცას, აკეთებს გენიალურს, მაგრამ აკეთებს ძალიან მარტივად და რო უყურე ფიქრობ რომ რავი შენ შეგიძლია ამის გაკეთება რა. ანუ რთული რაღაცები რო მარტივად გააკეთო, ეგ არის მთელი მუღამი როგორც ათლეტის და ამ შემთხვევაში წერის ნაწილში რო თარგმნოთ ეს ამბავი ხა რაც მე მოყე. ზუსტად იგივე, ანუ ჩემ მე მიყვარს და ალბათ ყოველას უყვარს ეგეთი ლიტერატურა, რომელსაც კითხულობ და განცდა გაქვს ამას მე შენც დაწერდი. ან ეგ განცდა რომ რაღაცას უყურებ და გემარტივება, ეგ არის რეალურად და ძალიან დიდი შრომის ფასი და რაღაც გენიალური რაღაცების იოლად თქმა და იმ განცდის გაჩენა რომ შენ შეგიძლია ეს გააკეთო და არაფერი განსაკუთრებული ამაში არ არის, არის ჩემი აზრით რაღაცა მთავარი მუღამი და ყველაზე რთული მისაღწევი ზოგადად წერის პროცესში, მათ შორის კოპირაითინგშიც. ფიქრობ რომ ეს საკუთარ თავზე მუშაობა ალბათ ყველაზე დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ რამდენადაც მაინც საკუთარ თავზე მეტნაკლებად მაღალი წარმოდგენის ხალხი არის აქ მობილიზებული, როგორც წესი უჭირთ ხოლმე რაღაცა საკუთარი იდეების დაწუნება და ან თუნდაც საკუთარი დაწერილი ტექსტის კიდევ ერთხელ რაღაც გადამოწმება. და ეს აუცილებელია, იმიტომ რომ უდიდესი შრომა არის აი მარტივი ფრაზების. აუცილებელია. ეს არის აუცილებელი და გუნდური მუშაობაც არის, ხო? რამდენადაც ვიცი ესე. მხოლოდ ერთი ადამიანის. იცით როგორ არის? ხანდახან კარგი კრიტიკოსი და კარგი მრჩეველი, აი რაღაცა ძალიან განაპირობებს ხოლმე წარმატებას. ხო, იცით როგორ არის? ხა ჩემ შემთხვევაში ნუ ჩვენ რაღაც სოციალური მედია მენეჯერები, თქვათ კონტენტ კრიეტორები, ვინც არის, ვინც ტექსტებს წერენ, რაღაც ისეა რომ რამდენიმე ადამიანი ვართ, ნუ პირველი ალბათ მე ტექსტებთან დაკავშირებით, ვინც ამას გადავხედავ, წავიკითხავ, რაღაც ჩემგან ელოდებიან, თქვათ რაღაცა უკავშირს. მე გულწრფელი რო ვიყო ჩემ დაწერილ ტექსტებში უკავშირის მიღება, მაინც და მაინც არ მაინტერესებს ხოლმე და ძალიან ცუდი თვისება ეს ვიცი. Ну, არ გულისხმობ თქვა ხატრულ ტექსტს, რომელსაც მე რო გადავწყვეტ იმ ადამიანს დავაკითხებ და ვისი აზრით მაინტერესებს. ზოგადად რთულია, ხა ესეც იმიტომ თქვი, რომ ანუ საერთო პრობლემაა, მათ შორის მეც მაქვს ეგ პრობლემა, იმიტომ რომ ხო, ანუ კოპირაითერს, რომელსაც თან გამოცდილება აქვს, ციგნები უყვარს, თვითონაც რაღაც დაუწერია, გონია და ფიქრობს, რომ
anu tviton ძალიან კარგად იცის და თან ზოგადად წერა ისეთი ინტიმური რაღაცაა რომ უბრალოდ სიამაყის ამბავიც არ არის რა ინტიმური რაღაცაა და ხშირად არ გაქვს სურვილი რომ ვიღაცამ შენა ფიქრში თითები მესმის მერე ხანდახან აუცილებელია მიდუნეთ ხო საქმეში აუცილებელია კიდევ ერთი კითხვა იმიტომ ჩვენი დრო იწურება და მითხარ მაქსიმალურად გამოვიყენო როდესაც წერთ და ტექსტებს როდესაც ადგენთ ხო აქ არ არის მარტო სიტყვა ხო ჩვენ გვაქვს ვიზუალიც აი როგორ არის copywriting-ის სქემა როგორ მუშაობს ჯერ ვიზუალი ჩდება ხატება ჩდება რაღაცა ხდება იმიჯი და სიტყვა მე რა იქნება თუ სიტყვისგან ჩდება ყველაფერი აი ნუ ზოგადად რაღაც ის მიღებულია რომ არსებობს კომუნიკაციის 4 ფორმა ვერბალური არავერბალური წერილობითი და ვიზუალური რა ან copywriter რეალურად 4-ვეს მოიცავს წერილობით ხო ბუნებრივია მოიცავს და მოიცავს ვერბალურსაც თქვათ არ ვიცი სცენარში თუ ვიღაც მონოლოგია იმის ტექსტის თვითონ უნდა დაწეროს არავერბალური თქვათ ხელებით ხეულის თუ რაღაც აქვს სათქმელი ეგეც copywriter-ის მოსაფიქრებელია თქვათ ვიდეოში და ვიზუალურადაც ან რეალურად ყველაზე კარგი ტანდემი ითვლება ზოგადად ჩვენ სფეროში არის copywriter-ი და art director-ი ვინც ჩემს იდეებს ან copywriter-ის მოფიქრებულ იდეებს ვიზუალურად თარგმნის თუმცა ეს იმიჯები ბუნებრივი არსებობს და ესე წესი რომ თქვა ჯერ ეს არის ქრონოლოგიურად თქვა არა მე პირადად არ ვიცი მქონია შემთხვევები რომ ჯერ დამინახავს რაღაც ვიზუალი და შემთხვევა მქონია რომ ვიზუალი დამინახავს და copy ვერ მო ტექსტი ვერ ანუ პრინტი დავინახე ძალიან მომწონს ვიცი რასაც ამბობს მაგრამ ვერ ვთქვი ნუ ვერ ვთქვი ისე ხარტად რაღაცა კეპლასავით ვერ მოვიქნია სიტყვა და ნუ დამრჩა ეს განცდა რომ აი რაღაცა ძალიან კარგი მოვიზუალურა და ვერ მოვიფიქრე მქონია პირიქითაც რა აი ძალიან კარგი copy მომიფიქრებია თქვათ იგივე პრინტისთვის რადგან ვიზუალური ახსენეთ ვიზუალური კომუნიკაცია თუმცა ვიზუალში ვერ ვთარგმნით რა აი ერთად თქვათ აი ასე რომ თქვა რომ აქედან იქ მიდიხარ არა რა უფრო მაინც მე ვფიქრობ რომ ეს პროცესი ზოგადად რაღაც ფიქრის პროცესის სულ რაღაცა კავშირების დაფიქსირების და კავშირების დანახვის ხელოვნებაა და უბრალოდ შეიძლება ძალიან ესე მოულოდნელად და იმპულსურად რაღაცა იდეა, ყველაზე კარგი იდეები ეგრე გამჩენია დიდი ფიქრის შემდეგ ყოველთვის არის საშიშროება რომ რაღაც overthinking-ს ასე ძახი რაღაც ციხში მიხვალ და უბრალოდ აღარ გჯერა რომ ამას მოიფიქრე. და ამიტომ რა ვიცი ურჩევდი ყველას რომ შეიძლება მეტი ინფორმაცია მიიღონ რა ვიცი ცუდი წიგნებიც წაიკითხონ, ცუდი ფილმებიც ნახონ, გამორიცხულია რომ რაღაცაში არ გამოადგეთ ეს ინფორმაცია. აი ვინც ახლა ჩვენ გვისმენს და დაინტერესდნენ აი ამ პროფესიით, პროფესია ხო შეგვიძლიათ, პროფესია რა თქმა უნდა. აი რას ურჩევთ ადამიანებს რა გაითვალისწინონ, თქო რა არის სამირჩევა ნიკა გარსენიშვილისაგან, აი რას მიაქცია ყურადღებას და ასევე გვირჩიეთ ჩვენ როგორც მაყურებლებს, მკითხველებს, მსმენელებს რა არის კარგი კოფი რეკლამა თუნდაც ეს ტექსტი შექმნილი რეკლამისთვის აი რას მივაქციოთ ყურადღება ესე რაოდ სამი ესეთი კომპლექსური კითხვა გადაცემის ბოლოსთვის ძა ანუ კარგი რეკლამა ანუ ზოგადად არის რაღაცა სქემები რაღაცა 6 რაღაცა პარამეტრი რომელსაც კარგი რეკლამა უნდა აკმაყოფილებდეს რაღაც ალბათ ერთი რომ კარგი გასაგები უნდა იყოს მარტივი უნდა გესმოდეს როგორც ხო ხო გასაგები უნდა იყოს მარტივი უნდა იყოს პირდაპირი უნდა იყოს მე რასაც გამოვყოფდი ალბათ იმ 6-დან ეხა რომ გადავსკროლე გონებაში არის რომ არის ესეთი რაღაცა პარამეტრი human truth ქვია რა აი სიმართლეს უნდა ამბობდეს გარკვეული გაგებით რა ანუ თუ ნუ მე ვამბობ ცოტა ისეთ მასშტაბურ მესიჯებზე არ ვამბობ თქვათ რაღაცა იყიდე თეთრი კარკასით ბინა ეგეთ მესიჯებზე არა კამპანიურ მესიჯები უნდა ამბობდეს სიმართლეს რა ანუ ეს სიმართლე უნდა არსებობდეს რეალურად გარშემო აი არ ვიცი პირველი ეგეთი კონსტრუქცია რაც მახსენდება არის რომ ნუ სამწუხაროდ და საერთოდ ჩვენ თემას არ ეხება უცებ ვიტყვი აი ქალთა მიმართ ძალადობა არის ესეთი საკითხი სადაც აი თითქოს ადამიანები ამბობენ რომ აი ქალები ძალადობენ თუ არ ვიცი რაღაც რიცხვებს თითქოს ერთმანეთს დარებენ იქით ამდენი აქეთ ამდენი მაგრამ ანუ ეს რეალური ცოდნა ჩვენს გარშემო ხო რაღაც საზოგადოებაში სამეზობლოში სანათესავში სამეგობროში გვაქვს ესეთი რომ ეს რეალობა გვაქვს რა ქალებს ძალადობ ეს გადახვევა იქით იყოს. აი ეგეთი სიმართლეები უნდა ისაუბრო და არა ვთქვათ რაღაცა მშრალი რიცხვები და ციფრები.
Da, unde e gultrfeli? Da, gultrfelova, că e auzilebelia, da. Ușor, dacă danțe copywriterul, să ne-am ieșit să am profesii și stau la unde, urceudi, urceudi, haruci, ise, sa cu tari, tauis, gami, tari, bazero, ipicron, magram, mindel, rata, helse, sa hebri, ce rot, cu ai, ria ura, dres, arișe, sa zleblubaro, sa adrat, romeligat, sa creativ, sa agentul și stajireba, da, ic, magalitate, ciuenic, компания, компания Маверики, я вот мудам гия, ро стажиореби айқонан рагаца გამოцდილება მიიღონ მათ შესაბამისი და დიდი ალბათობით თუ ეს ადამიანი თავის საქმეს ნორმალურად გააგრძელებს კეთებას, მას შემდეგ რაც ჩვენ რაღაც გამოცდილებას გავუზიარებთ, ჩვენთან დარჩება. ამის შესაძლებლობა მაგალითად 4-5 წლის წინ მე როცა არ იყო რაღაცა ჩემ მაშინ ბევრად ჩაკეტილი სივრცე იყო ეს რაღაცა კრეატივ შიკების ჭარებში და ანუ ის განცდა ის რაღაც განცდა აუტსაიდერული რომ შენაკითხარ და ისინი იქით არიან ზუსტად ვიცი მე რა არის გამომიცდია ჩემ თავზე და უბრალოდ ამ განცდას არ დაყვნენ ბოლომდე და არ იფიქრონ რომ ეგრეა არსებობს თან უომრავი ტრენინგი რომელიც შეუძლიათ გაიარონ მაჩორის მეც მაქვს რაღაცა ერუდიოში თებერვლიდან დავიწყე ალბათ ჩემს გარშემოც არის სხვადასხვა ძალიან კარგი ადამიანების მიერ რაღაც ჩასტარებელი ტრენინგები კოპირაიტინგზე გარდა იმისა რომ ცოდნას მიიღებენ კონტაქტებს შეიძენენ ხალხს გაიცნობენ და რაღაც networking-ს ასეც ეძახიან ეგ საკმაოდ კარგად მუშაობს დღეს ამიტომ უბრალოდ გეტყვით რომ იყავით აქტიურები და ყურები არ ჩამოყავროთ თუ პირველ ხუთ გაგზავნილ სივზე კოპირაიტერად არ აგიყვანეს ძალიან დიდი მადლობა ანუ მიიღონ ცოდნა და გამოცდილება მაგრამ ამავე დროს არ დაკარგონ საკუთარი ინდივიდუალური ხმა ესე შეგვიძლია ეგრე თქვა. შეგვიძლია ესე თქვა, იმიტომ რომ ყოველს გამოარჩევს, ხო? ალბათ რაღაცა თავისი ხელწერა. ძალიან დიდი მადლობა ნიკა გარსენიშვილი, ციფრული კრეატიული სააგენტო ამერიკის უფროსი კოპირაიტერი, ოჩენი გადაცემის სტუმარი, რომელმაც გაგვიზიარა საკუთარი გამოცდილება და ასევე ძალიან საინტერესო თისაუბრა კოპირაიტინგის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა ნიკა, წარმატებას გისურვებთ და ახლა ვერთდება კახა გელაშვილის სპორტის უახლესი ამბებით.